ეკონომიკის ოლიმპიადის ეროვნული რაუნდი დასრულდა. წელს პირველად ხორციელდება საქართველოს ეკონომიკური წიგნიერების ინიციატივის მიერ საქართველოს ბანკის ეკონომიკურ ფუნდამენტალს ინიციატივ და თავისუფალი უნივერსიტეტის მხარდაჭერით. გასაუბრების ეტაპზე გადავიდა 10 მონაწილე, რომელთაგან 5 გამარჯვებული გამოვლინდა და გამარჯვებული მოსწავლეები სექტემბერში საერთაშორისო რაუნდზე იასპარეზებენ. და მონაწილეობას მიიღებენ ქვეყნის სახელით სხვადასხვა აღონიზიებებში. საერთაშორისო რაუნდი ჩატარდება სლოვაკეთში, სადაც მონაწილეობისთვის ჩაერთვებიან 20-მდე ქვეყნიდან შერჩეული მოსწავლეები. ეროვნული რაუნდისთვის მომზადების ფარგლებში 5 მოსწავლე მონაწილეობას მიიღებს ეკონომიკის საზაფხულო ბანაკშიც. მინდა ვნახოთ ამ თემაზე ჩვენი კიდევ დამატებით ინფორმაცია. დღეს მოურჩით ეროვნული რაუნდი ოლიმპიადის, შევარჩიეთ 5 მონაწილე, რომლებიც ბრატისლავაში წავლენ საერთაშორისო რაუნდზე. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანია ზოგადად ეკონომიკური განათლებისთვის სკოლის დონეზე საქართველოში და ეს არის დამსახურება, რა თქმა უნდა, ჩვენი პარტნიორების, ჩვენი გუნდის და ჩვენი პარტნიორების საქართველოს ბანკის თავისუფალი უნივერსიტეტის, სადაც ჩატარდა ეროვნული რაუნდი სრულად და EFI-ის, რომელიც არის ჩვენი დამფინანსებელი ორგანიზაცია. ჯერ დააღნიშნოთ, რომ ეს ოლიმპიადა ჩატარდა პირველად საქართველოში და სხვათაშორის აქამდეც ფიქრობდი, რომ მეთქი ეკონომიკაში ჩატარდეს ხოლმე თქო ოლიმპიადა, ძალიან გამეხარდება თქო და თითქოს ამოიცნეს ჩემი ფიქრები და რომ გავიგე, ზოგადად ძალიან გამეხარდა და მე ისედაც ან კომარობში სწავლობდი და იქ ეკონომიკას უკვე 2 წელია გავდივართ და ეს ძალიან დამეხმარა. მაგრამ თვითონ ოლიმპიადის სტრუქტურაც ისეთი იყო, რომ სხვადასხვა უნარზე და თვისებებზე იყო ორიენტირებული: წერა, ინტერვიუ, გასაუბრება, ხო? ტესტიც იყო და ეს ძალიან დამეხმარა, რომ აქამდე მოვსულიყავი და ეხლა იმედი მაქვს, რომ საერთაშორისო ოლიმპიადაზეც ვასახელებ საქართველოს და იქაც უკვე წარმატებით ვიასპარეზებთ. პირველ რიგში ძალიან კარგი ასეთი ღონისძიება რომ ჩატარდა. თავიდან ნერვიულობდი, რადგან მე 12 კლასში ვიყავი პირველად რომ ჩატარდა და მეორე შანსი არ მექნებოდა, თუმცა არც ველოდი, არც მეორე ტურს ველოდი, არც ამ საერთაშორისოზე გასვლას, მაგრამ თვისწალობით გამოვიდა. ძალიან კარგი გამოცდილება იყო, რა თქმა უნდა. ამას დამატებული, ამ მიღწევას დამატებული ის მიღწევა, რომ კიდე საერთაშორისო ოლიმპიადაზე გავალთ, ამას უფრო მასშტაბურ ხდის და მინდა მადლობა გადავხადო ყველა იმ ორგანიზაციას, რომელიც ჩართული იყო ამ ყველაფერში.